საქალაქო რეგულარული სამგზავრო გადაყვანის ნებართვის მფლობელებს მოქმედების ვადა გაუხანგრძლივდათ. ტრანსპორტის პროფკავშირსა და რუსთავის მერია შორის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის თანახმად რუსთავის ადმინისტრაციულ საზღვრებში M2 და M3 კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელებს ახალი კონკურსის ჩატარებამდე მგზავრთა გადაყვანაზე ნებართვის ვადა 2018 წლის 31 დეკემბრამდე გაუგრძელდათ. ნებართვის მფლობელებს მიეცემათ გონივრული ვადა, რათა კონკურსისთვის სათანადოდ მოემზადონ. Ახალ კონკურს ორგანიზებას პროფკავშირების წარმომადგენლები გაუწევენ. მემორანდუმით გაგრძელდა ჩვეულებრივი პროცესი, რომ ანუ სტატუსკო შენარჩუნდება. გარდა ამისა, სახელმწიფო სამართალ დამუშავებს კანონმდებლობას და არ წარადგენს მე როგორც სამსაკითხო მუშები, მაგრამ და ჩვენ ვინარჩუნებთ სტატუსკოს, სახელმწიფოს მე დადგენილი გარკვეული ნორმებით ვიმოქმედებთ უკვე შემდგომში, მათ აუცილებლად უნდა კიდევ უფრო მოაწესოს ეგონ თავენ ტრანსპორტი, პირველი რაც არის ის უნდა იყოს ტრანსპორტის სუბთავდგომარეობაში იყოს, რომ მოქალაქეს პრობლემა არ ქონდეთ, მე უნდა იყოს აუცილებლად დახვეწილი ტრანსპორტი, რომ ან თქვა დაზიანებული არ იყოს, რომ თქვა საფრთხეს არ შეადგენ ეს მოქალაქეებისთვის. უპირველესად რა მოხდა დღეს ქალაქ რუსთავში, ქალაქის მერმა გადადგა ის ნაბიჯი, რომ ყველას უკლებლივ 400-მდე დასაქმებულ ადამიანს მისცა საშუალება სამინისტროს განმავლობაში თარშნ თავიანთ ადგილებზე იმუშაონ და იზრუნონ თავის ოჯახებზე ამავე დროს ქალაქისთვის გამოასო, რომ ის მდგომარეობა, ის დარღვევები, რა დარღვევებიც არის ტრანსპორტში. ძველი რუსული ტრანსპორტი ნამდვილად აღარ დადის. რაც არსებულია დაუშვათ იმ ევროსტანდარტებს, რომელიც არ შეეფერება, იმ 40-50%-ის ფარგლებში დაუშვათ სიტყვაზე, ხან მეტი ზუსტად მე პროცენტი არ ვიცი. მე ვიტყოდე, რომ იმის ისიც შეიცვლება და ძალიან კარგად და ძალიან ახლო მომავალში, იმიტომ რომ შანსი ჩვენ ძოლებს ყველა შეიძლება იმისი, რომ ეს ტრანსპორტი რაღაცით შეცვალოს.